გამარჯობა ჩვენ. გამარჯობა. მე ვარ მამასაძე, ეს არის ჩემი ტყუპისცალი ძმა ნიკოლოზ ვასაძე და დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს Candy Corn-ზე, Jelly Belly-ზე და რა თქმა უნდა Marshmallow-ზე ცოტა. და დღეს ჩვენ ამეებს გავსინჯავთ და იმედია გემრიელი იქნება. მე ესა რა ქვია, ანუ მე იმედი მაქვს, რომ Candy Corn-ი ძალიან გემრიელი. იმიტომ რომ ძალიან მყავს Candy Corn-ი, მე კიდე Jelly Belly. ამერიკულია და აუ აუცილებლად გამოიწერეთ Amazon.com ზე. ძალიან კარგი პროდუქტებია, ასევე ყველაფერი იყიდება. ტექნიკაც არის, ყველაფერი იყიდება Amazon-ზე. კარგი, მოდით გადავიდეთ თემაზე. და ახლა ჩვენ გავსინდოთ Candy Corn-ი. Candy Corn. Candy Corn. ძალიან გემრიელი იქნება. ძალიან გემრიელი. და თვალი. ერთი, დუ, ორი, სამი. Candy Corn. Ara. Candy Corn. Ara. Ara, ara. ნახეთ რა მხილა პოკეტი მიყიდე. იმიტომ ძალიან უყვარს. ხო, აღარ მიყვარს. გადავიდეთ Jelly Belly-ზე, რომელიც ჩემი საუკეთესოა. საუკეთესო. მოდით ახლა გავსინჯოთ. თეთ. Ara, თეთრი არა, ნიკო. ეს ის რაღაცა, ის რაღაცა. Lurgisavit Galaxy. Ara, აღარ მიცნამოდი. აი, ესეთი ძალიან გემრიელი ჩქა. მეც და მოვიღო ჯერალი მას. ამიღე, ჰე, ჩქარა. აი, აი, იპოვე. იპოვე, მიდი. აი, იპოვე. ეს ძალიან ძნელია მაგის მოძებნა, იმიტომ. არა, იძნელი. იმიტომ ნიკოს უკეთია ფასს. მოდი რა, მე ამას გავსინჯა და შენც რა გავსინჯა. არ მინდა ეგრო. მაშინ აჩვენე ადამიანებს, აჩვენე და. ფუ, ჩავარდა Candy Corn-ში, აღარ მინდა. კარგი, ყავისფერს ამოვიღებ მაშინ. აი, მომე, აი ყავისფერი ამ. ჩვენც და ყავისფერი. აი, აი ესეთია ყავისფერი. უი, მე ვერ დამანა. აი, კარგი, 1 2 3. შეორი დუ. სიროპის გემ აქვს. აუ, ო მარიამ, აა, ნული ქულა მაინც. აი, თამაში არ დამიგო. თამაშის წესები ასეთია: ვინც გაძლებს Jelly Belly-ზე, Candy Corn-ზე ან ვინც უფრო მეც ამოარ, ანუ ვინც უფრო მეც ჩააფურთხებს, ის წაგებს. მოდი ასე ვთქვათ. კარგი? და სანაცვლოდ ის შეჭამს ორ Candy Corn-ს. დიახ. ოკეი. ჩააგდეს საზეზორობა. კარგი, ეხა მოდით გავსინდოთ ჩვენ Marshmallow. და მე გავაგრძელებთ აი ამას. მოდი ვარდისფერი გავსინდოთ, აი ნომერი. აი ვარდისფერი გავსინდოთ. 1 2 3. ვარდისფერი ყაია. მე თეთრსაც ნახავთ. მომწონს. მოსი ყაია. თეთრი მომე მაინც მომდა. ნუ რკოთნა. მეგობრები, ხუთ წამში დაგიბრუნდები ზუსტად. დაგიბრუნდით და ჩვენ მე და ეს გვინდა რომ გადავრიცხოთ Candy Corn-ი. იდეა. ამიტომ ჩვენ გადავიდეთ პირდაპირ Jelly Belly-ზე. რომელსაც უამრავი ფერია, მაგრამ რასაც მოასწებთ. ეხლა თვალები უნდა დავხუჭოთ და უნდა ამოვიღებთ 1 2 3. მე ამას ვიღებ. ვაიმე, მე სამომ. მე სტატიოს ფერია მომივიდა. 1 2 3. პორტოხალის გემო აქვს. ბანანი და სადა არის იდეო? ეს 1 ქულა მარია. მე მომიგე. 1 ქულა. კარგი, ახლა თეთრზე გადავიდეთ, მოდით. Marshmallow. აუ, დავიღალ ეს სასინოვა. აი, მე სად? აი, თეთრ. 1 2 3 მე. აგემრა. აგემრა. ნო. აი, ერთი ძამი. ხი, დაგიჩი შენ.
მართლა გაგშებულია ეს ბავშვი ამ ბოლო დროს. აი ესეთი კარგი რაღაც. კაი, ეხლა უნდა გადავიდეთ ჩვენ ისევ ჯელი ბელი. ეხლა ჩვენ უნდა ამოვიღოთ ნახე. წითელი. არა, კიდე ფუ ეს უნდა ამოვიღო ეს. არა, წითელი. კაი, წითელი. აი ესეთი წითელი. 1 2 3 ესეთი გემრიელი არაფერ მიჭებია. მაგარია. მოდით ნახოთ ტელევიზია. სინამონი, არასოდეს არ გამიგიექს ახელი. სინამონი შეიძლება. ან რამდენიაი ცითელია? მოყოლეთ. მოყოლეთ, просто რამდენიაი ცითელია? 1 ფასწოთ. ნახეთ. რამდენიაა? ყალი მინდა რა, რაღაც გამიშრა პირი. მაგრამ 10-ზე ვარ გოდა. თვითონ წამნიცკებო აქ რომ სიროპია. სიროპი გავს. არ დამავიწყდება ეს ზღარი. მე არ გამომიწყებია. ა, ხო, გილოცავთ დამდეგ ახალ წელს წინას. ნუ რამდენიმე დღე დარჩა, მაგრამ კარგით. ეხლა დედა ჩემის ტელეფონით. ეხლა ჩვენ ბოდიში ეხლა უნდა ამომიღოთ ფაინალ. არა, კაცო, მომეცინსა. მომეცინ. მაშინაო რაგან ჩვენ გავძელით, ამიტომ ისიც გამოირიცხა. ვინც წააგებს არ დაგავიწყდეთ. ხო, ეს რაღაც ამოვიღენაც. ვინც წააგებს არ დაგავიწყდეთ, რომ ის ორ ცალ კინდიგორს ბრენს ის შეჭამს. ო მე ვიქნები. ფუ! მეტია გამი. დამოგიბული marshmallows. ეს ვარდის ფერი მიყვარს. ნუ ეს ფერი მიყვარს, იმედია. კერძოა. ბაბლგამი. დაჩუტული ბორბლების გემოა. ვალიზარია, მაგრამ პიტნის და რაღაცის გემოა. მომეწონა. გამოაფურთხე. გადაყლაპე. ერთი კულა მე. რატო არ გამოაფურთხებია? ერთი კულა მე. არა, მე მაქვს ერთი კულა, რადგან მე ორი გამოაფურთხე, შეიძლება სამი. აი! მე შევჭამე. მე შევჭამე. ო, კაი, მაშინ მეცეთ. კარგი. ეხა ისე ვიღებ. მომერო. ჩემე. ო მაი. ყავისფერი ისე მაგრამ. Oh no. ვაიმე ამას ამბობენ ძალიან მწარეა. ყავისფერი. ისე მაგრამ ცოტა იქნება სხვანაირი იყოს. ერთი აი. ჩელენჯი შესრულებულია. არა, ძალიან. ძალიან ფარი. ოთჩემი მიხარ. ბორბლის გემო კონდა ხო ტიპიკებით ვიმე. გამიძენე. ესეთი საშენი ნარწყვი შევჭამ. კაგი. მე ძერაღა ქვევიდან რა. მე ქვევიდან ამოვიღეს ვიცი. ხო, მე ვიტყვი ქვევიდან. ჭაობის გემოა. ჭაობის. ვაიმე. ამას უყურეთ. ოშე რა გიჭის ამას უყურეთ. არა. როზ 2 3. მაგმეულო. კაია. სულაც მე შეკრიბა. ძალიან გამიგია. ანუ შეიძლება და მომწოს. გმეაში. თითქოს. ვერა ხსნის ეს გემოაკ. მომწოს. თითქოს აი სიმღერის გემოაქ. თითქოს ბანანის გემოაქ. ბანანა ჯოს გემოაქ. მომეწონა. აი ვოთ, მე გძონი ერთის. ვაიმე დედა. წვალი.
რა არა იმანახე იმანახე აო ნიკოლს დაერხა იმი არ დამერხა ეჯი არის არა და დეკრავ ეკრავ დაურეთ მე ძალიან კაი უხდა ძალიან კარგია გემრიელისტია ჩელენჯი რა არა ახლა ორი გელი და სამიც კარგით არა სანამ სანამ ეს არ ამოგვივა სანამ ეს ფერად ფერადი რაღაც არ ამოგვია ეი არ ჩანს ბოდიში არა ნიკო მომსინეთ ფერად ფერადი რაღაც სამი წყვილიც და ანუ სამი ჩელენჯი უნდა მოიღო მე და სამი ანუ და დაიხოვება ჩელენჯი კარგით მოკლედ შევჭამა კენდი ქურს არა არა კარგით დავწყოთ sparkle in the glow you want me დედიკო მაჩინე მოგძებდიში ფუ რა საშინელი მაგმეტო წასი დაარგვი ამიტომ შინ 4-ს ამოიღებ კაი მაშინ 1 ეს მოგემატება კაი მოიცა დავიწყო 1 2 3 4 ჩვენ 1 1 2 3 4 5 6 რა კაია მე ვჯობნი 2 ქულით ესეთი ეხა მეორე აუ აღარ მინდა რა არა არა შეგვიძლია ცუდა დავარ წვანე ღიაც გაგერხა იმედი ნიკოლოს ვანა მეცნობე ეს გამო ვიცი ესე აუ იცით ისე მოაქ თუ გაგიშინდათ ჟელიბონებია ვაიმე წვანე და ჩემაშინი ზელიბონებია მაჩენე მაჩენე მიშენ მე უნდა ამოვიღო და ამოვიღო არა არ შეიძლება ზელიბონებია მგვარი მწვანე და ზედა მწვანე ისინი მოყრედი რა ეს უკეთ მაგის გემო რა არის კაი დავიწყოთ კიდევ მესამეც და მორჩება ვაიმე ისე ჭაობია ვაიმე ისე ჭაობია ეს რა არის ეს კაი იქნება ვაიმე ის წარია არა საერთოდ ხო აუ მოდი გავწავოთ რა არა ჯეირანი კი თუ მე მომიგებ გავწვით ჯეირანი აუ ჯეირანი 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 აი ჯეირანი აი მე არა ჯეირანა ორი თარი განან ჯეირანი აი მოი დასა აი ჯეირანი ეტი ოი სა ჯევია ჯევია სამი ქული ჯობნი ბავშვებო გამოწია გამოაფურთხა მე არა მე უფრო გამზრე ვარ თურმე კარგით არა ნიკო დაგახა მესამე წამი და სამორთი რა უნდა ორი სიყო მე არა კიდე ერთიც მინდა მე ცუდადო მიდი ამოიღე ვაიმე დამარტყა ეს რა ვაიმე მე თუ დამარტყა ვაიმე ეგრა მაჩვენე დედიკო ვაიმე თუ გამჩვენა რა თუ ძმოში ერთი ალი დამი დამაფურა სამი გული 4 ფუნა ხერაფერია დორბზე და მე ჩვენი ნაფუტრი წუნავაჩენოთ მაყურებლებს წავიდა ჩემი ნაფუტრები არა მოკლედ შემდეგი გამოფუტრი უნდა ნახოთ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 10 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 9 არის 1 2 1 2 3 4 5 გამოფუტრი მე
მოკლედ მე მოვიგე და ამიტომ აუარ ჩემი ეშინია. ოი, კაი, შეგემსუბუქებ. ერთას შეჭამ. კაი, მოდი, ჯეიანი ვითამაშოთ. რაღაც უნდა განახოთ. მე და ჩემი